kaldık. Გამარჯობა, პირველობში დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დაფასებისთვის ჩვენ გვინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მოძრაობა, ჩვენი წევრები, ჩვენ ვართ ვაკის პარკის კინომოძრაობა, კინოპროფესიონალებისგან შემდგარი ჯგუფი, რომელთა მიზანია სისტემური ცვლილებების გატარება კინოცენტრში. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ახდენს კინო სტრატეგიის დაგეგმარებასა და სუბსიდირებას საქართველოში. ასევე ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნაა არა ცენზურას, არა მეტოდიზმს და რა თავარია ჩვენი მთავარი მესიჯი არის სწორედ ის, რომ ის ადამიანები, ვინც აქ არიან გაერთიანებულები, ესენი ძალიან სექტორის ძალიან აქტიური თანამშრომლები, ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად რეალიზებულები არიან დღევანდელ სივრცეში და ჩვენი მოთხოვნები ვფიქრობ სავსებით ლეგიტიმურია და რაც თავარია კიდე ჩვენს უკან არდგას არანაირი თქვათ ესეთი პოლიტიკური რაღაცა გარკვეული მესიჯები მიზნებს მინაჩას ჩვენი მთავარი პოლიტიკა ეს არის კულტურა ეს არის და კიდევ ასევე მინდა ძალიან ესეთი კონსტრუქციული თანამშრომლობისგან კიდევ ერთხელ მოუწოდოთ კინოცენტრს და ცოტა ესეთი გულმატკენი განცხადებას გავაკეთე, რომ მათი პასუხი ჩვენს მიერ შეთავაზებულ რაღაც ცვლილებებზე და თუნდაც პროტესტზე, როცა ჩვენ გავაპროტესტეთ ლოტოტრონის პროცესი იყო ის, რომ მეორე დღეს, მესამე დღეს იგივე პროცედურები დაინიშნა და ის 222 ადამიანის ხელმოწერა, რომელიც ჩვენს მიერ იყო წარდგენილი, აბსოლუტურად იგნორირებული იყო და მეორეც რომ ჩვენ ვართ ასევე პასუხისმგებელი ამ ადამიანების წინაშეც, მისი ხელმოწერებით ჩვენ წარვადგინეთ. ეხლა მინდა კონკრეტულ თემებზე გადავიდეთ და გავიგინოთ ჩვენი ჯგუფის სხვა წევრები, რომლებიც ასე ცალკეულ თემებს გაშლიან და ისაუბრებენ. ნოდარ ნოზალძე, პროდიუსერი, ძალიან მოთხოვნადი პროდიუსერი რემონტაჟზე, დარწმუნებული ვარ სულ მალე რეჟისორიც და მისი რეჟისორი ლაშა ცხვიტინიძე, ქართული კინოს ერთ-ერთი ყველაზე ნათელი აღმოჩენა, მე ვარ ბესოს ცნობილი ფილმის ავტორი და შემდგომ უკვე ჩვენი დანარჩენი ჯგუფის წევრები ჩემს გამოგზავნილ საუბარს.